ციდან შემოფერილი გაუმარჯოს ხალხო. რას ვაკეთებ? გასარეცხი ფეხსაცმელები მივაქუჩე, რომ აქედან ადვილად ვიღებ ხოლმე მერე. ასე. გავაკონწიალო. აჰა. ასე. ბობოლა უნდა გაგამწარო. ჩემი ბუერა ვინ არის? არ წახვიდე. ჩემი კაცი. ვაიმე სანახე. რა დღე ხარ შენ ჩემო ცხოვრება? იმე ჩემი ბიჭი, რა დღეშია ჩემი ბიჭი, ჩემი ბიჭი, ჩემი ბიჭი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, როგორ მიყვარს ეს ბავშვი? დილას ვინ გამაღვიძა? ვინ გამაღვიძა დილას? ნეტა ისენი რეები არის. რა აქ მოკონწიალებულ და რისთვის და აქ იმი ძუძუები, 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 ძუძუები. თამაში არ იცის არაფერი. არ აქ კმენს არ გიმეტებს. პატარა ხელები აქვს. ძალიან პატარა ხელები აქვს. დიდი ბეწვები აქვს. კუტუმა კუტუ კუტუმა კუტუ. კუტუმა კუტუ კუტუმა კუტუ კუტუმა კუტუ ხო იცი რომ გაწოლებ. ხო იცი, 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 ხო იცი. ჩემი ლამაზი. ბიჭო როგორი ლამაზი ხარ, ნეტა იცოდე. ნეტა იცოდე როგორ მიყვარხარ. ნეტა იცოდე როგორ ერთი წელია ჩემთანა ხარ. ერთი წელია გზრდი და ჯერ არ გამიმხელია რომ ჩემი შვილი არა ხარ. ჯერ არ გეუბნევი რომ გული არ გეტკინოს. აი მე ჩაგჯმუჯნე დებილო. შენ ჩემი დებილი ბავშვი ხარ. ულამაზესი თალებით. ულამაზესი ენით. ვი ვი რა უყვამს ხალხნო? დებილი. ხო, კარგი, ვიცი რომ ვერა ვარ კარგად. აბანო დაკავებული. ჩემი დელეგაცია მაყავ გამოშვებული, ხა ნახეთ. ეს არის დელეგაცია. სულ შავები ყავა. ამ უბედურს ერთი წითელი ვერ გააჩინა თუ გამოჩეკა. სულ შავები არიან ყვავებივით. ნახეთ აქ რა ხდება ხალხნო. აქ უკვე ორთქლი გამოდის. ლაშა სად არის? ცხელია წყალი უყურე რა. ორთქლი გამოდის, არაყი იკარგება. ლაშა! ლაშა! სად არის? რა არის ბანანა? ლაშა, იმ არყის იმიდან ორთქლი გამოდის. უიმე, უიმე დამავიწყდა ეგეც. არაფერი. გავარდა. ეხა აქ მქონდა მე პატარა ქოთანი, როგორც მახსოვს. კი, აი აქ არის. სადაც ბარაქის ხე, ისედაც მედგა და რატო ამოვიღე არ ვიცი და ეხა ისევ ამაში უნდა გადავრგა. აქ ვარ! ეხა მას გავრეცხავ. გადმოვიტან. გადავრგე, ნახე რა მხელაში იდგა. აი რა მხელათი დიდია. ნახე რამდენი მიწა დამრჩა. აი, შეხედეთ. რა თუნდოდა ამ ხელა? აი მე ღმერთო. ეს არის ცხვის თოკები მაქვს ჩამოკონწიალებული აქ. აჰა. ხა მოვრწყე, ცოტა ჩაი წკრიტოს და ცოტა საღამოს კი ავიტან. რავი, მე მგონი ცენტრში ჩავრგე. ცოტა დამიფრთხა, მაგრამ არა უშორე. აი ეს უახლები აქ ამოტანილი, აი შარშან რო გავსხელე. ზუსტად ერთი წლის თავზე აქ ესენი ამოტანილი. და წესით ეხა ის პატარა თან ჰქონდა სულ ტყის მიწა, ეს არის ტყის მიწა. აი ეს სულ ტყის მიწაა და არ უყვარს ამას ტყის მიწა. ცოტა ჩავამატე. მაგრამ ამას უყვარს ძირითადად აი ეს თიხა, უხეში მიწა. და გავუკეთე ეგ. ეხლა დაიწკრიტოს და მერე შევიტან. აი მე. ოჰ, პრინცესა მოხვედი? ფს, ფს. გაქრია. წავიდეთ მაღლა. და უნდა მოგიყვეთ გუშინ ჩემი უცნაური სტუმრის შესახებ, ეს ნახეთ. ჩემი ბიჭი და ჩემი ლამაზი. ჩემი დახატული ვინ არის? ვაი დედა. თმები ნახეთ. ესე იგი გუშინ გვიან კარტოფილის შეწვა დავიწყე, რომ ახ არაფერი არ იყო რა, ისეთი საჭმელი, რომ მეჭმევინა, ნუ გვეჭამა რა. ხო და მე დავჯდები ხარ, ერთი ჭიქა არაყი მაგდალეო. ხაში ვჭამე და ერთი ჭიქა არაყი ხა ხაში არაყის გარეშე არ შეიძლება. ხო და დღეს ჩავასხავ მას, ზეთს წყობს. ხო და სადღაც 8 საათზე დავიწყე ის რა და ლაშა არაყს ხდიდა და გაზზე ხდის ხოლმე არაყს და შესაბამისად ცოტა ის ეკლდა, ანუ ძალა არ ჰქონდა გაზს, რომ სწრაფად შემწვარიყო კარტოფილი რა. ნუ ველოდე, სადღაც 9 საათზე, 1 საათში ბევრი შევწვი, იმიტომ რომ ბევრს ჭამენ. მით უმეტეს შემწვარ კარტოფილს ხოლმე და მეთქი რომ ეყოთ გემრიელად, რომ აი ვისაც რამდენი უნდა იმდენი დაისხას. დაახლოებით 9 ხდება, ვარ კუხნაში, რომ აი ბოლო უნდა ამოვაბრუნო კარტოფილი გავთიშო და მირეკავს ჩემი მეგობარი. ცხოვრობს აი მე რაც მე ვიცი, ცხოვრობს ცენტრში. ნუ სადღაც ნუ საკმაო მანძილი არის რა ეკლესიამდე. იქ ცხოვრობს. ახლა ეკა თუ მიყურებ, შენ გაიხარე რაც მე გუშინ ვიცინე. მირეკავს ტელეფონზე და მეუბნება გამომხედეო. ჯერ მანამდე ჩამიყარა ჩორბის სურათი გავაკეთე და ისეთი გემრიელია, ისეთი ვჭამე, უშენო თუ ყელში არ გადამდისო. ჩორბა ხო იცით, თურქული ეს არის წვნიანი, დაბლენდერებული და ძალიან ბევრი ვჭამეთ თურქეთში რო ვიყავით, ალანიაში რო ვიყავით, ცეკვიდან. ხო და იმის მერე სულ ვამბობთ, უნდა გავაკეთოთ, ვჭამოთ, გავაკეთოთ და გაუკეთებია. დამირეკა გამომხედეო 9 საათზე სახლის ფორმით, კროქსებით და მწვანე პარკში ქვაბით. მწვანე სუნკები რო რაღაც ნაჭრისები იმაში ის ხო გარეთ აკვდება სიცილითა მე შიგნით ხარ ხო ჩორბა მომიტანა ქვაბით. თვითონ აღარ აჭამა, ცხელ-ცხელი მომიტანა, გაცხელება არც უნდა და თვითონ ხო აღარ აჭამა, მე ეხლა ვჭამეო და დავჯექი და ვჭამე. თან ავკვდებით სიცილით სურათებიც გადავიღეთ, ჩავყრი ღმერთო, აი არ ვიცი, ეკა შენ გაიხარე. მერე ჯვარულის ჯგუფში ჩავყარეთ ეს სურათები, რომ მეთქი სალომე მასწავლებლო, აი ეს ადამიანი თურქეთში გავუშვი, რომ მოვლანდებას დამადგა მეთქი. ვაიმე რამდენი ვიცინე და რა კარგი იყო, ეხლა ვფიქრობ რა გავაკეთო მე, რომ ეგ შუაღამისას დავადგენ. შუაღამისას, სახლის ფორმით, ოღონდ სახლის ფორმით, ეგ აუცილებელი მოდი შუაღამისას და თან ჩხუბობს, რომ ბოლომდე არ არისო ასფალტიო დაგებული, ფეხი გამოვკარე და კინაღმა გავიშხლართეო და წარმოვიდგინე ეს ეკა რომ გულზე გდია ქვაბით. აი მე შენ გაიხარე, რაც მე გუშინ ვიცინე. ვჭამე იმ შუაღამისას ჩორბა. ხო და ესე იგი, ველოდები დღეს Google-ის ანგარიშს, YouTube-ის ხელფასი უნდა დამერიცხოს. მაგრამ მეილიც არ მოდის ჯერჯერობით და იმედია მშვიდობა აქვთ. არა და მეილი მოდის ხოლმე 21-ში და ჩარიცხვა ხდება 22-ში და დღეს ხო 22. რას ვამბობ, ამის იმედზე ვარ, ქალი. ხო და ხაში იხარშებოდა ლაშა მიყიდა ხაში. ვისაც არ უყვარს ხაში ბოდიში და ვისაც უყვარს კი ხო და ეკას არ უყვარს ხაში რა და იქ კუხნაში არ წამო კუხნაში ვიწევ და არ მინდა უკაცო არსად და შევიყვანე დაბლა საქეიფო ოთახში, იქ დავსხეთ, იქ ვჭამე მეც და არ შევიყვანო მეთქი ხაში არ გიყვარს შენ და სად და ხაში დუღს. ხო და ნუ მოკლედ ეკა გავცე დილას ეხა რაღაცეები მოვისაქმეთ რა და ლაშა ჭამეო საჭმელი მინდა არაო და მოდი მაშინ ვჭამოთო და თითო ჭიქა რაღაცით დავლიეთ კონიაკი სახლის. ხო და მე დავიწყე ხა ბარაქის ხის გადარგვა რა, რომ რაღაც ეგეთი საქმეები თან ძალიან მინდია საოცარი. ამ დროს მირეკავს ნინო, ჩემი უფროსი. ჯანდაჯან. ხო და ისო რაღაცაზე რავი, საჭურაოდ მირეკავს და მეთქი ცარყნად უთხარი ხარ, ხო ნინო ხაში ხო გიყვარს თქო და კი თან როგორო და მეთქი ამოდი. აუ მიუხედავად იმისა რომ ნაჭამიცა ვარ და დალეულით, მეთქი ამოდი და რამის ტორტები იქვე არ დაყარა, დაიცაო ეს ერთიც მოვრთა და მაგასო ხელიდან არ ეხა ისე ეგ უნდა მოვიდე, კიდე უნდა ვჭამო ხალხნო ხაში. არ მინდა, მაგრამ ხო უნდა ვჭამო აბა ეხლა. ხო არ დავეტყვი შენ ჭამე მე აღარ მინდა მეთქი ეხლა შენ ჭამ თან ძვლებისთვის კარგია ხო იცი და გამიმაგრდებ. სახსრებში გავიხსნები. ხო რაც შეეხება ამ წამალს, ანუ გუშინ კი განახეთ და ისა რაღაც და ახალი პროგრამით გავაკეთე და ანუ ვერ ჩავამატე სურათი, ანუ არ მატდება. ხო და კი ჩავსვი სადღაცას და ეს წამალია ხალხნო, არ ვიცი რამდენად მიხვდებით. ხო და დღეს დავლიე მეხუთე, აი მეხუთი აკლია. დღეს, აი გუშინ ხო უკვე ნაკლებად, მაგრამ ვიგრძენი მაინც. დღეს ჯერ ფეხი არ მიგრძნია, რომ ოდესმე მტკიებია. და ეხლა რო წარმოვიდგენ, რომ ეს ჯერ 5 დღე მაქვს დალეული და 25 დღე კიდე უნდა დავლიო, სავარაუდოდ ეგ პრობლემა სულ მომეხსნება და მადლობა ნონას, მადლობა ლიკას. ვინც ეს წამალი მირჩია. ხო. ეს რა მაქვს შეერთებული ამით? ხო და ესე ხალხო, ესე იგი რავი, კაი დღეა. დღეს არის ნინას დაბადების დღე, 3 საათზე ვარ იქ, მიწვეული 2:25 წუთია. ნინო გავუშვი უკვე. 2:25 წუთია და ესა. მეთქი სამამდე მოვრჩები. რას მოვრჩები? ხაშის საჭმელად ხალხი მყავდა პატიჟებული, რას მოვრჩები? რა მე რამის მორჩენი ვარ დღეს? ახლა მამიდა ჩემს ვეუბნები, ხაში მაქვს მეთქი ნივრით ნაჭამი, სად მოვიდი ხალხი სულ დაგიფრთხობ მეთქი და პეტრუშკა ჭამეო კაცო, ეგაო ძალიან მაგარია პეტრუშკაო და ეგრევე გადაუძახე პეტრუშკა. ხო და მივა ხმას არ მოვიღებ იქნებ ჩემთვის ერთი. ვაიმე რა შეიძლება ამ სარეცხს ხო ვერ მოვრჩი და ამ პლოშადკას ხო ვერ მოვრჩი ხალხო და უკვე ანუ უკვე ნერვი აღარ არის, ანუ აღარც ნერვიულობ, აღარც ვდარდობ, რომ ოდესმე ნეტა დავლაგდები, რას დავლაგდები. აი ესე დალაგდები, რომ ჯერ სახლში ჭამ, სახლში თუ ვერა ჭამ, გარეთა ჭამ, ანუ ამის მიზეზი სულ არის. ჯანი დაიწვეს, ეს აღარ ასვავს ერთ ჭიქა და მელე ინებინა. კვდება. არა და მშვენივრად ვსვავდით ხოლმე ოდესღაც 5 წლის წინ. ეხლა დღეს მადონა უნდა ჩამოსულიყო. მაკიაჟი უნდა გამეკეთებინა, ხო გითხარით. ეზარება ჩამოსვლა. ხო და ნეტა ჩამოვიდეს ხაშს ამასაც ვაჭმევ. და მერე ნახე შენ ეხა თუ ეგ მაკიაჟზე ჩამოვიდა და მე უკვე ორი ჭიქა მექნება. ვიცოდი, ანუ ესაო დღეს მელოდებიო, მაგრამ ეზარება და რა მისი სიკვდილე მე თვითონ გავიკეთებო, ანუ ეგეთი შეთავაზება იყო, ჯანი შენ დაგეწოს მეთქი და ვიცოდი რომ მაგას მომწერდი. ეხა ხმოვანი გავგზავნოთ. მადო, დღეს კი იქ მიდიხარ, რა ქვია იმას ქორწილში, მაგრამ ხაში არ გიყვარს? ცოტა რო გაჭამო არ გინდა, ჩამოდი და მერე მაკიაჟი გავიკეთოთ. ხო. წმინდა პარიჟის პირი და აი, იქ არის. გამოხსენი. მშვენივრად გაქვს აი ეგ ჩასაცმელი. ოღონდ წესით ეგ სკოლაში რო ჩაგეცვა უფრო კაი იქნებოდა. საროჭკაზე ეგ იცი რა მაგარი იქნებოდა. აბა წადი ხა გამოიცვალე. ორ შუაში მოკიდე ხელი და ისე გამოაცვე. მანდ არის ეგ იხევა ფრთხილად. რა შეცდები? ეგ ბალიშის პირი თუ პროსტინაა? პროსტინა? ბალიშის პირები მანდაც უნდა იყოს და წესით მაღლა ცალაკია. ოღონდ კარგად. შემიცვალე მე. მე რატო უნდა შეგიცვალო? იმას ვერ ვცვლი. რავი რო კითხო გათხოვება გინდა და. დღეს ხო? აიღე. ჩიხოლი. აიღე ბარემ ესეც რომ მერე შეგიცვლი. ეხა სად რეცხის დრო, რეცხვის დრო მაქვს. სად ვრცალი? ერთი და. ხალხო, ქინქლები თქვენთანაც არიან? წვრილი ქინქლები შეგვჭამა, სოფელი შეგვჭამა ქინქლებმა. აი აქ რას უნდა იხვეოდეს ქინქლა, ვაშლი აქ არა მაქვს. არაფერი საჭმელი აქ არა მაქვს. პრინციპში ხაში მაქვს ნაჭამი. შეიძლება მე მეხვეო. ვაიმე. მადონას ხო ვიწე? არა კითხულობს ხო და დაურეკოთ ეხა მადონას. ეს არ მიპასუხებს. თავისაითებმეო არ ვიცი. ხო. კი მოგწერე და არ გინახია. უი, იქ ვიყავი, ხო? რომელ სადზე მიდიხარ? არ ვიცი, ალბათ 1-6-ს ნახევრისთვის რა. აი, ხაში შენ უკაცრავად შენ ხაში გიყვარს? რა? ხაში. რა ხაში ქალო? გიყვარს თქო? საწახვედი. მიყვარს. გამოჩ. და მე კარგი. დაიცა გუგუ გიპოვს. არა, ეს არა ხარ, აჰა, აი. ხო და ხაში ხო გიყვარს და ეგე გვიან ხო მიდიხარ. ჩამო ხაში ვჭამოთ. ნივრით. ნივრი. ბევრი ნივრი. ბევრი ნივრი. ერთი ჭიქა კონიაკი. მარტო ვიჯდე მაგიდასთან, ხო? ერთი ჭიკა კონიაკით და მერე იმდენი გექნება დახვეული გარშემო, რომ აღარავინ არ კარგი აზრია, ხო იცი? ხო, ჩემ ქმარს არ უყვარს ნივრით არ აჭამს. აი მაგ ხაშს თუ რამე გემოა აქვს, აი მითხარი უნივრო ხაშს. არა, ქალო, უნივრო ხაში ბაბო კარგი. გეუბნები. არა, აი სადმე არ რო არ მივიდოდით სახლშიც ვერ მიტანს. მე სანამ ადამიანს გაყვები, ჯერ უნდა კითხო ხაში უყვარს თუ არა და ისე უნდა გაყვე. სად გარბოდი? კარტოფილზე გაზრდილი. კარტოფილზე გაზრდილი რად გინდოდა? კარტოფილზე გაზრდილი რად გინდოდა? სხვათა შორის ჩიხი თმა არ მიყვარსო, ეს არ მიყვარს, ეს არ მიყვარს. ბევრი რამე შევაყვარე, ხო იცი? აბა არ ეჭამენ. ხო და ჩამოდი შენ ნივრიანი ხაში შეჭამე და ისე შეუყვარდება, შეიძლება ეგეც მოვიდეს. და ორი ვართ უფრო დახვეული. წადი, მიდი, წადი, არა მცალია შენთვის ერთი რა. მეზარება. არა, წინა გუშინ როგორი იმეს მქონდა, გუშინ ვიყავი. არა, ლამაზი იყავი, ეხა ვაღიარებ მშვენივრად გამოიყურებოდი, გოგო. როგორი მაკიაჟი მივეცი. თმა, ხო იცი ჩემი ქმარი მიყურეს. ხო გაიკეთე? არა, გიხდებოდა გადაწეული თმა, მაგრა გიხდებოდა. ხო, დღეს ისევ ისე ხო არ გავიკეთებ, რა ვიცი, გავიშლე. არა, გაიკეთე ისევ, მაკიაჟი გაამკვეთრე ცოტა. ისევ ისე. ძალიან ისევ ისე ვიქნებ. ძალიან ისევ ისე იქ ხო არ მიდიხარ? ამხელა თმას რისთვის ვიზრდი თუ ისევ შევიკარე. ხო და ჯან შენ დაგეწოს წაველი ნინო ტორტებს არ თავდა და ისა რა ქვია, ნინო მეთქი ხაში გიყვარს და ხო, ძალიანო და მეთქი ამოდი გაჭამო და იგივე დაყარა ქალო ტორტები. მოდის მართლა. აი ხა იმ ერთსაც მოვშები სწრაფად უნდა და ამოვალო. მე ვუთხარი ცალყბად გითხარი ქალო სად მოდი? და დილაზე ჩამოვალ მახმელიაზე. ახლა ამას მოუნდა დილაზე. ხო, დილაზე ჩამოდი ბიძინასაც უნდა შეუნახო, ხვალე ბიძინაც მოვიდა ერთად დავსხდეთ. აჰა. ის არ მინდა ბოლოში ძვლები რო ყრია ხოლმე, მე ნარჩენების ქალი არა ვარ. ხო და ჩამოდი ეხლა. არა, ქალ თავი დამანებე, ხაშით გავსკდები ეხლა რა. ვაიმე მომიშალე ნერვები, ჩამოდი ხვალე წვენს მაინც დაგალეიდებ, დამანებე თავი, წადი. გავთიშე ხალხო. მოვაშორე. ეგრე გინდა შენ. წავედი ახლა ხაშს შევუფთებ, რომ სტუმარი მელოდება. კი არა და სტუმარი უნდა მომივიდეს. ჯანიც იმას დაეწოს. აბა ჰე, წევედი. და ქალი 3 საათზე დაბადების დღეზე მივდივარ. ცოტა შევუნთებ და მერე დავიწყებ საქმიანობას ცოტა და იქნებ რაღაცა მოვასწრო ავალაგო..